In Hamburg geboren, auf deinen Straßen groß geworden, die Unschuld verloren in deinen Etablissements. Die Jahre vergingen und immer mehr Kasper singt das Lied von dir und von mir. Doch noch suche ich aus, mit wem ich es anstimme, und heute, da muss es einfach raus. In Hamburg geboren, in Hamburg geboren. ყურადღება, მატარებელი გადის. თხოვთ თანხმდებმა პირებმა დატოვოთ მატარებელი. Attention please. Ay, musical. Ay, musical. S1 Video via Central Station. ჩამოვედი და დღეს ჩები რაღაც რენდომ ჰოსტელში, მაგრამ ძალიან კარგად გამოიყურება. მაგრამ ერთი პრობლემაა და ჩემი ჩემოდანი აი ამ სეიფში არ ეტევა და არ ვიცი რა ვქნა. სანამ მარტო ვარ, როცა გადავიღებ. ეს არის ჩემი ხედი. აქ დავრჩები ერთი ღამით და ხვალ დილას წავალ, კი არა, ხვალ 2-ზე წავალ ბრემენში. მგონი ბერლინს მაგრად ჰამბურგში უნდა დავჩენილიყო, იმიტომ რომ აქ ვარ ძალიან უნდას. აი აქ დავიძინებ მე. ალბათ ჩემოდანს ესე უბრალოდ დავტოვებ, იმიტომ რომ აქაც ეგრე აქვს დატოვებული. თან ძალიან კარგი სასტუმრო ჩანს. კი არა, და ჰოსტელი ჩანს. რავი, მე ახლა მინდა რომ გავიდე გარეთ და რაღაცები ვიყიდო, სანამ არ დაღამდა, იმიტომ რომ რა დაღამდება მე მეშინია ცოტა გასულ. ხო, რაღაცებს ვიყიდი. კაი, ვარა მიხავიზავ, 2-ს დამოვდეთ. მოკლედ, დუტი ფრიში. ეს კამი ხომოვიდა. კარგი ვიქნები ეს. დუტი ფრიში ვიყიდე რაღაცები. პირველი იყო აი ეს Kinder Surprise 4 წელი დავს და წესი დამომევად ცხოველები ზოოპარკის. და რატომაც მეგონა რომ 16 ერთად ამომივიდო და არ დააწერია რომ მხოლოდ 4 წელი ამოვიდა რენდომად და 2 წელი უკვე გავხსენი. აი. და ამომივიდა პინგვინი და ეს რა არის არ ვიცი. ასევე ვიყიდე მინი Jägermeister და მინი ტეკილა. იმიტომ რომ ძალიან საფარდაბი იყო და 2 წელი და 8 евро. 1 წელი და 6 евро და 3 წელი და 10 евро და 1 წელი და 2 კიდე არ ვიცი. მოდით ახლა ძალიან სწრაფად დავასრულოთ. ნახოთ რა მოგვივა. მე ძალიან მინდა ირემი, სპილო ან ვებ. ციყვი. კარგი, რაც არის. ხო, ახლა წავალ, ვიყიდე რაღაცებს და დაგებრუნდა მეც და იმედი ისევ არ იქნება, რომ თამამად გადავიღო. კარგად. მე მოვაშურო.
და არაფერი ახლოს ისეთი არ არის, სადაც მელოდ შევჭამდა შუა სტილს ხო მეშინე, იმიტომ რომ გამდება მალე და მარდესეული არ არის. მოდი მაგალითში. მაქროსპი. ეს ჭიქაც უკიდა. მო. ძალიან ყოფილიო ჩემი ხანაზანი. ან საჭირო უკიდა არ მომცი. ხარი 10:09 და უწევარ, იმიტომ რომ გარეთ ვიყავი და არ მინდოდა რომ როგორც თქვი, ამეგვიან მე არ მეულა, მაგრამ ფანჯრიდან მიხედები და მზე არ ჩასვლა 10 ხდება უკვე გამე და ისევ სნათლადებს და ახლა მანობ, იმიტომ რომ მგონია რომ თელ დღე დაკარგულია, მაგრამ თან დავიღალე და ახლა ვწევი და დავიცინებ და ახლა მის ჩაწერა ძალიან მერიდება, იმიტომ რომ 1-4-5 ადამიანი არის ჩემგან და ხო გავჩვენე რაღაც გავიდე წავედი ჩარავი 19 წუთი და პირველ ზომად ჩეკავ. სამწუხაროდ დღეს კვირაა და ყველაფერი დაკეტილია. და 9:09-ზე გარეთ ვარ და არავინ გარეთ არ არის. ძალიან ცარიადია ქუჩებში და თან მაღაზიებში შესვლა მინდა და არაფერი არ არის. და მნიშვნელოვანი ატრაქციონია მე მსგავსი რაც არის, ეგენი შორია. მე მაქვს 4 საათი დრო. არ ვიცი რა ვქნა. ამას მოვიფიქრებ. ძალიან ბინძური ადგილია სხვათა შორის. არ ვიცი, ძალიან თამბური ესეთია თუ მარტო მე მოხდი ეგეთ ადგილას, მაგრამ ძალიან ბინძურია. კაი, ხალხი მოდის და გავჩევ და გავუწევ. ხოდა, ყველაფერი ბინძურია და ეხლა ავაგებენ. უჩანს, არ ჩანს. ხო, და თან გონი ისეთ ადგილას მოხდი, რომ ყველგან ნარკომანები და ნარკომანები და უსამხკაროები არიან და ცოტა საჟიჟია. მაგრამ მაგარი. აგი, მე რამეს შევჭამა ხო და დავბრუნდები. რეალურად არაფერი არ მინდოდა, მაგრამ რო შევედი, იმ ქალმა რაღაც კაცს დაუძახა და წამა ინგლისურად ელაპარაკებდა და ვერ შემწყვა არაფრის აღება და კრუასანი ამერა. მე ახლა ვიცი რას ვიდა. უნდა მოვწებნო
ის ადგილები, სადაც 2 და 3 ევროთ შემიძლია ფოტოების გადაღება. იმიტომ რომ ძალიან მიყვარს. და რომში მახსოვს რომ ყველგან იყო. მეტროშიც იყო, ქუჩებშიც იყო. აქ მეტროში არ შემხვედრია და ამიტომ ახლა ნახავ ქუჩებში თუ შემხვდა. კარგად. და ჯერ შევჭამ და მე კარგად. ვერტანსების მაღაზია ვიპოვა და აქტივის ჩანთა, რომელიც ძალიან მომწონს. და ასევე პასაჩმენიც, რომელიც ძალიან მომწონს. და გული მწოდება, იმიტომ რომ ძალიან ჯვარი არის. ასევე ძალიან ლამის შენობებია. აი ეს რაღაც მაღალი ამასთან მოვდივარ ახლა. რომელიც გონი ეკლესიაა. გონი არა დიდი ალბათობით ეკლესიაა. ვაუ. ენა მხრიდანაც განახებთ, რომ ძალიან ლამაზია. აქეთ არის DJ ხალები. ძალიან მაგარი. კიდევ ერთი დიდი შენობა. ამას ეწერა რომ პოლიცია არისო და ძალიან მეეჭვება პოლიციის შენობა იყოს. ძალიან შვიდი ძალია. მე ლომთან გადავიღე ფოტო. და ვინაიდან რომ ჩემი ვაფქოს მეისორი არ ჩავეცა. და რა ერთად გადავიღებდი. მაგარი იქნებოდა. აუ, თან მიყვარს შენობებს. ესენი რომ აქვს ხოლმე. პატარა ცხოველები, ან კანაკები. იქიდან მოვეცანდა. ამ ქუჩაში ვარ გაჭედილი დიდი ხანი, იმიტომ რომ შუქაშენი ძალიან მსწრაფად არის მოწყობილი. და თან მე ბევრი არაფერი დაიგეთ. და რა ვქნა? მანქანები ჩერდებიან და წითელიან, აი, წვანე აინთო. მე მალე მივალ იმ ფოტობუსამდე. და ძალიან მიხარია. ეს რებია. არაფერს არ აწერია. ვაუ. ესეთ კანაკებებს რო ვხედავ, სულ მახსენდება პერსი ჯექსონის რომელიღათა წიგნი, სადაც აბრაამ ლინკოლნის კანაკება გააცოცხლა პერსი ჯექსონმა იმისთვის, რომ კრონოსთან ებრძოლა და ძალიან მინდა რომ ეს კანაკებები ცოდესმე გაცოცხლდნენ, იმიტომ რომ მაგას რო წარმოვიდგენდი ბავშვობაში, ძალიან მიხაროდა, რომ რაღაც გიგანტები არსებობდნენ.
და იმედია ოდესმე ეგ დღე დადგება, რომ ყველა ქანდაკება გასაწყდება. ვიღაც ტიპი ფანტას შუშის კირა და ქილისთან პლანს ეწეოდა. დილის 10-ს არ არის ჯერ. მე გადავიღე ფოტოები, რომ ძალიან უცნაური იყო. იმიტომ რომ არ ეწერა ფოტოებს ხოდის ხება, იმიტომ არც აკარგო გამოვიდა. მაგრამ არა უშავს. ნახე რომ იქაც არის ბერლინ შეიც არის მსგავსი. და იქ თუ მეგობრები გავიჩინე, ეგასთან ერთად გადავიღებ. მაგრამ მე ძალიან მეყვარს ფოტობუთები. ახლა არ ვიცი საწავიდა, ყველაფერი დაკეტილია, ყველა მუზეუმი დაკეტილია. ყველა მაღაზია დაკეტილია, ყველა ადგილი დაკეტილია. და მგონი დისკზე ადგილიც აღარ მაქვს. ესეც მოსაწყენი ვიდეო გამოვიდა და მგონი ყველა დანარჩენიც მოსაწყენი გამოვარჩიეს, მოდის ვიხდი, მაგრამ მე არ ვიცი როგორ უნდა გადავიღო საინტერესო ვიდეოები. ნელა ვისწავლე, პატიეთ. პარკში მოვედი. კარგი, მოდით გავცეთ შეკითხვას. ვიცხოვრობ თუ არა ჰამბურგში? მგონია რომ არ გამმართლობ კვირა დღეს რომ ჩამოვედი, იმიტომ რომ კვირა დღეს საკმაოდ მოსაწყენი ადგილი ჩანს და საკმაოდ ბინძური და ხალი ხალხი დილის 9 საათზე გარეთ ეყარა და გული მისდიოდა და მეგობრები იჭერდნენ და ასე შემდეგ და ძალიან ხშირად ჩავესწარი მაგას ამ 2 საათის განმავლობაში. ალბათ კვირის დღეს რო ჩამოსულიყავი, ბევრად უფრო აქტიური იქნებოდა. ესეთი მკვდარი ქალაქი ვით არ იქნებოდა. მაგრამ თან რაღაც მომენტში კაია რომ ესეთი მშვიდია, იმიტომ რომ ქუჩებში ისეირნობა ძალიან სასიამოვნოა, იმიტომ რომ სიმშვიდეა და მანქანები ძირითადად არ დადიან. მარტო ხალხი დარბის და ველოსიპედებით გადაობენ. რაც ძალიან მაგარია. მეც ველოსიპედით ვიკატავებ. მაგრამ რავი, მგონია რომ day off-ზე შაბათს რო ჩამოვალთ და ყველაფერი გახსნილი რო იქნება და უფრო კარგად რო ვნახავ როგორი ადგილია, მერე დადუსტებით გავცემ პასუხს, მაგრამ ჯერჯერობით ვუთქვი რომ არა, მე ჰამბურგში არ ვიცხოვრებდი. ან ვიცხოვრებდი, არ ვიცი. მოვიწყინე. და მგონია რომ ბერლინის მაგრამ ჰამბურგში ჩამოსულიყავ, იმიტომ რომ რაღაც ბროშურები ვნახე და ის ბროდვეი რო არის, Lion King-ის ეგეც არის. მაგარი ზოოპარკის არის, ღამე შეგიძლია წახვიდე და ისეთი. რაღაც სიმ პარკებიც არის. ბრენდი მელვილიც არის. Flying Tiger-იც არის. და ყველაფერი დაკეტილია. მე check-out-ი მაქვს პირველზე და ავტობუსი გადის 3:30-ზე და ის საათნახევარი რა ვაკეთო არ ვიცი. და აქ 1 წუთი დარჩა და არ ვიცი ახლა დავამთავრებ არა თუ მე. აი მე თქო არ ვქნა. ზე გამოვიდა რაღაციო. გამოვამზე ყველაზე მაგარი თუ როგორც არის. ეს აღება. დარჩენილი უცებ ამ ჯანსუშის. Southern General. აქაც დავდო. მეორე ვიდეო ვიწყებდა. აუც, ამოვიდეთ რომელიც გავდო. ძალიან მაგარია.
ეს წითელი იყო ყველაზე კარგი. და მე სამი დარჩა. Rezept. Ja.